მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ, და თქვენთვის გაიშლება ტარო ასეთ თემაზე. გაიმარჯვებთ თუ არა გარკვეულ საკითხში. რამდენად არის სამყაროს შეწევნა თქვენზე, რამდენად გეხმარება სამყარო და ვნახოთ აბა თქვენი სიძლიერე, თქვენი ჯგუა გონები, როგორ მოხდება თქვენი გასვლა, ასე ვთქვათ, გამარჯვების ფინიში. თქვენ როგორ ჩანხართ ახლა? თქვენ და წინააღმდეგობა. ჩანს ბრძოლა. რაღაცა წინააღმდეგობა გაქვთ, აი. ენერგიების ხარჯვა. ენერგიებს უნაწილებთ სხვებს. ისინი ბევრნი არიან, თქვენ მარტო ერთი ხართ. და ამიტომ, აი, ემოციური გარღვევაც ჩანს. კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით, რომელიც ძალიან გაფიქრებთ, აი საკითხი. გზა რომელიც უნდა გაიაროთ. 1 2 3 1 2 3 გზა არის ოცნებების, გზა არის სირთულეების და გზა არის სურვილების ასრულების. თქვენ ამ გზაზე გამარჯვებული გამოხვალთ გზის ბოლოს, თქვენი სურვილების მიღწევა ჩანს და ვნახოთ აბა ერთი რასთან დაკავშირებით იქნება ეს თქვენი სურვილების მიღწევა. პირველი ვარიანტი. რასთან დაკავშირებით იწყება სურვილები, იქნება სურვილების მიღწევა. სურვილის მიღწევა აქ ჩანს ამ პიროვნებასთან, აი ეს ამოვიდა. თქვენ ჩახართ როგორც ძლიერი ქალი, ნახეთ. მარტო თქვენ ვერაფერს ვერ გახდებოდით სამყაროდან რომ არ ქონოდათ შეწევნა. ღვთის მადლი. ეს ადამიანი დგას თქვენს წინაშე დიდი თაყვანისცემით, თაიგულით, შეიძლება საჩუქრით მოდიოდეს თქვენთან. მოვიდეს. ნახოთ ურთიერთობის გაგრძელება. ამ პიროვნებისგან შეიძლება მივიღოთ შესანიშნავი მეუღლე, მაგრამ ეს არის მომავლის საკითხი. გააჩნია როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა. ნახოთ ვინმე ხომ არ გიშლით ხელს ამ ურთიერთობაში. კი, არის ასეთი ხელშემშლელი ფაქტორი. თქვენ მე ვფიქრობ, რომ არ ხართ თავისუფალი. ყოფილი გამოჩნდა, ყოფილი მეუღლე ან ყოფილი საყვარელი. გაბრაზებული, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ ხმალს ლესავს საჭიროებისამებრ. Ну, რა თქმა უნდა, ეს გადატანით მნიშვნელობით ვამბობ, მისი სიმწარე, მისი განრისხება ჩანს. აბა ნახოთ, რამდენად შეეგუება იმას, რომ თქვენ ხელიდან დაუსხლტეთ მას. აი ამ აზრს. მას უყვარხართ. მისი გრძნობებიც ჩანს და აგრეთვე პატივმოყვარეობა. პატივმოყვარეობა. ამოვიდა კიდევ აქ თქვენი ფინანსური მდგომარეობაც. ფინანსები იზრდება და იზრდება თქვენი. ისევ დავუბრუნდეთ ახლა იმ პიროვნებას, რომელიც გიშლით ხელს ბედნიერებაში. დავუბრუნდეთ ისევ ამას. როგორ მოხდება ახლა თქვენი ბედნიერების საკითხი, როცა ის მესამე პიროვნება ძალიან გიშლით ხელს? ვნახოთ. მესამე პიროვნება გიშლით ხელს. კვერთხების მეფე. კვერთხების მეფე, რომელიც შეუმდგარი პიროვნებაა, ძალიან ამაყი, პატივმოყარე. და კიდევ რა იცით, აი ძალიან ისეთ სარისკო ნაბიჯებს გავს, რა ვიცი, ეწევა, სვავს, თითქოს
თითქოს თავისთავად ბევრის უფლებას აძლევს, მაგრამ ამას ფხიზელი ადამიანი ვერ გააკეთებს. უნდა ნასვამი იყო ცოტა, გადატრიალებული გონებით, რომ ეს ყველაფერი გააკეთო და ამის გამგეთებელი იყო. აი ეს პიროვნება თითქოს რაღაცას მოიხმარს. ფიზიკურადაც ძლიერია. თქვენი მდგომარეობა ჩანს ასე, რა ვქნა, როგორ მოვიქცე, რანაირად მოვიქცე, გეშინიათ. გეშინიათ თქვენ ბედნიერების გზაზე, ნაბიჯის შედგმის, იმიტომ რომ აი ასეთი პიროვნება დგას თქვენს ბედნიერების გზაზე. ამოვიდა მთვარი, არ იცით როგორ მოიქცეთ. შეიძლება ითქვას, რომ საშიში მდგომარეობაც კია თქვენკენ. კარგით, დაუშვათ ეს ამბავი მოგვარდა და დამშვიდა. თქვენი ბედნიერება როგორ ჩანს? თქვენი ბედნიერება როგორ ჩანს, ნახოთ. საქმეს იმაში, რომ ვიზედაც თქვენ ფიქრობთ ახლა, აი სხვა პიროვნება. იმ პიროვნების ზურგს უკან ისევე დგას პიროვნება, როგორც თქვენ ზურგს უკან არის აი ეს თქვენი პარტნიორი, ყოფილი. აი ეს პიროვნებაც არ არის თავისუფალი. მის ზურგს უკან დგას აი ეს პიროვნება, ეს ქალბატონი, რომელიც ისევე უთვალთვალებს ამ თქვენს ურთიერთობას, როგორც თქვენ ზურგს უკან დგას აი ის კაცი. ხდებით. აი თქვენ ორივეს არც ერთს არ გაქვთ თავისუფალი გზა. ორივეს გაქვთ რაღაც აი ყავთ უფრო სწორად აი ესეთი ხელშემშრელი ადამიანები. რა შეუძლია დაუშვათ აი თქვენს ყოფილ პარტნიორს, რომ აი გამწარების თვალსაზრისით როგორ შეუძლია რომ გაგამწაროთ? შეიძლება არც არაფერი არ იყოს, ნახოთ, აბა შეიძლება შეეშინდეს უკან დაიხიოს ან რაღაცამ დაყარი. ნახოთ ტარო რა გამაფრთხილებელს გეუბნებათ. თქვენ ზურგს უკან რომ დგას პიროვნება, რისი გაკეთება შეუძლია თქვენ თქვენ საწინააღმდეგოდ? ეს პიროვნება გრძნობს უკვე, რომ თქვენ არ გიყვართ, ნერვიულობს. ეს გრძნობა ადრე თქვენ გქონდათ გრძნობა მოკლედ ერთმანეთთან და ენატრება ისევ სიყვარული, იმიტომ რომ პერსპექტივას ხედავს, რომ მარტო დარჩება თქვენს გარდა, თქვენს გარეშე დარჩება მარტო ეს პიროვნება. და იმასაც ხედავს, რომ სიყვარული მორევში მიიპარება. მორევს მიაქვს. ცუდი კარტი ამოდის, გამაფრთხილებელი არკანები ამოვიდა. გამაფრთხილებელი არკანები, ნახეთ, როგორ რაღაცა. ან თვითონ ამ პიროვნებას ჭირს რაღაც ჯანმრთელობის პრობლემა აქვს. ან რაღაცა დიდი უსიამოვნება ხდება თქვენკენ ამ პიროვნების მხრიდან. ამიტომ შეგიძლიათ გააფრთხილოთ ყველა. თუნდაც პოლიციაში მიხვიდეთ და განცხადება დაწეროთ. რომ ორდერი გამოუწერონ, სათოფე მანძილზე არ გაგეკაროთ. აი ესეთნაირად დაიხევს უკან ეს პიროვნება. რაღაცა ძალებს მიმართეთ, იმიტომ რომ თქვენც ამჩნევთ, რომ ეს პიროვნება არის თავზე ხელაღებული. თქვენი ნაბიჯების გადადგმის პარალელურად გააქტიურდება ეს პიროვნებაც და შეიძლება რაღაცამ დაარტყას თავში და რაღაცა ცუდი რამე მოიმოქმედოს. იმისათვის, რომ თქვენ იყოთ თავისუფალი, ცოტა უნდა დააკავოთ აი ეს პიროვნება რაღაცა ძალით, სამართალ დამცავების საშუალებით. ხოლო რაც შეეხება აი ამ პიროვნებას, ვინც დგას თქვენი ყოფილის ზურგს უკან. მაგაზედაც შევეკითხოთ ახლა. თქვენი ყოფილის კი არა და ვინც გიყვართ იმის ზურგს უკან, ვინც დგას. ნახოთ ის რა შვება. ისევ ამოვიდა ეს ქალი, აი.
და ფიქრობს როგორ მოიქცეს ამ სიტუაციაში. იმიტომ რომ აშკარად გრძნობს რომ ის კარგავს აი ამ პიროვნებას, რომელიც თქვენსა და მას შორის არის. კოშკი, აქაც ამოვიდა კოშკი. მოკლედ იძაბება სიტუაცია ერთის მხრივ თქვენკენ, მეორეს მხრივ მისკენ. მისკენ მთავრდება. ურთიერთობა მთავრდება მასთან, თქვენი პარტნიორის და ამ ქალბატონის ურთიერთობა. მთავრდება. და ამასთან დაკავშირებით ამოვიდა კოშკი, ეს არის დასასრული. ნგრევა, რღვევა და ასე შემდეგ, შეიძლება ჩხუბიც და ასე შემდეგ. მოკლედ, აი არ ვიცით, შემოკარგო თქვენი ბედნიერება აუბედურებს ორ ადამიანს. და ვნახოთ თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა. თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა ვნახოთ. ნახეთ. თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა, ტრიუმფალური სვლა, თქვენი გამარჯვება და თქვენ ერთად. ხედავთ როგორი კარტები ამოვიდა, როგორ გვესაუბრებათ, არო? აი ესეთი ისტორია ამოვიდა თქვენზე. ძალიან საინტერესო. ძალიან ორივეს მხრივ, თქვენ მხარეს და მის მხარესაც, აი ეს ადამიანები ძალიან როიტყვენ დიდ დაბრკოლებას წარმოადგენენ და ძალიან დიდი სიფრთხილით უნდა იყოთ ორივე. შემოკარგებო, დიდი მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად. გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება, ვიდეოს ქვემოთ დალაიქეთ. მოიწონეთ თითოეული თქვენი ლაიქი, თითოეული თქვენი მოწონება არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ, რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ, რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ. ჩავუსხდეთ, ჩავეკითხოთ, შევეკითხოთ, გამოვკითხოთ ტაროს, ხო? თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით დამშვიდებული, გაწონასწორებული, შეიარაღებული და გაფრთხილებული. გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. 599577343. ეს არის ჩემი ტელეფონის ნომერი. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.